ქართული ოცნება გამჭვირვალობის კანონზე პრეზიდენტის ვეტოს დასაძლევად ემზადება. პარლამენტის ხდომა პოლიტიკური განცხადებებით გაიხსნება, შემდეგ კი პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებსა და მასზე თანდართული კანონპროექტის განხილვა დაიწყება. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ კანონპროექტი არ შეესაბამება კონსტიტუციას და ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს. ხდომის დაწყებამდე გაკეთებული პოლიტიკური შეფასებებით ნინო არღულიანი გვერდდება პირდაპირ ეთერში. Levan, საპარლამენტო უმრავლესობა დღეს სალომე ზურაბიშვილის ვეტოს დასაძლევად ემზადება, რადგან მართველი გუნდი ამბობს, რომ ვეტოში არც ერთი სამართლებრივი არგუმენტი არ არსებობს იმისა, თუ რატომ არ უნდა იყოს კანონი მიღებული. გარდა ამისა, ქართული ოცნება იშველიებს გუშინდელი იურიდიულ კომიტეტს, სადაც სალომე ზურაბიშვილის საპარლამენტო მდივანი რატომ არის კანონი ცუდი კითხვაზე პასუხობდა, რომ იმიტომ. სწორედ ამიტომ ქართული ოცნების წევრების განცხადებით დღეს ვეტო დაიძლევა. ქართული ოცნება ამბობს იმასაც, რომ ეს კანონი ქვეყანაში მოიტანს მეტ გამჭვირვალობას და ხელ შეუწყობს ქვეყნის სუვერენიტეტის გაძლიერებას. რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიცია დღეს ბოიკოტს შეწყვეტს და ვეტოს განხილვის პროცედურებში მიიღებს მონაწილეობას. ოპოზიცია ისევ ამტკიცებს, რომ კანონი არის რუსული და ეს კანონი საქართველოს ევროპულ ოჯახთან დააშორებს. მაღალი ალბათობით ვეტო დაიძლევა. ოთხმოც ყველა ფიქრიდან მიდის, ბუნებრივია სუბოლო მომენტანად, სანამ კეთილი შედეგები არ დაიდება, იმედი მექნება, რომ ქართულ ოცნებაში მოიზრდება ხალხი უარს სიტყვის ამ ყველაფერზე. თუმცა რომ გიცხადოთ, ძალიან განსაკუთრებული იმედი მაქვს ამაზე, მაინც არ პოზიციას დავაფიქსირებ და დაწუნებული ვარ, რომ ის პოლიტიკოსებიც, ვინც ეგრეთ წოდებულ ბოიკოტში იყვნენ, ისინიც კი შემოვლენ, მშვენი ამოცანა იქნება ზოგადად ოპოზიციის და გიჩის მათ შორის, რომ ეს გზიდან შემოატრიალოთ ქვეყანა და დავაბრუნოთ ევროინტეგრაციის გზას. ქართული ოცნებამ სამჯერ ჩამოიხადა ნიღაბი და თქვეს, რომ დიახაც ზათ ვართ 30 ვერცხლად გავყიდოთ ქვეყანაო, მესამე ჯერო როცა მიიღეს და ეხლაც არ ველოდები განსხვავებულ ქცევას. მე განსხვავებულ ქცევას და პოლიტიკურ პრაგმატიზმს უნდა ველოდე თავისუფალი ადამიანებისგან. ვეტოს დაძლევის პროცესი არაფერია ახალი იმ საერთო გადაწყვეტილების ჭრილში, რომელიც მივიღეთ და რომელიც გულისხმობს გამჭვირვალობის პრინციპის აუცილებლობას. ვეტოს დაძლევის კომიტეტის ხდომაზე, რაც პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა იკადრა, უფრო სწორედ აკადრა თავის თავს და როგორც წარმოაჩინა მთლიანად ეს პროცესი ნათელს ფენს მთლიანად, ანუ რა მოტივებით მოძრაობენ ეს ადამიანები, გამჭვირვალობა ცუდია, იმიტომ ეს არის ძირითადი მესიჯი, რომელსაც არ აქვს არანაირი შინაარსი და არანაირი მიზნობრიობა. ჩვენ კი გვაქვს მკაფიო მესიჯი: გამჭვირვალობა ჭირდება საქართველოს, ჭირდება ქართულ ხალხს და ჭირდება საქართველოს სტაბილურობას. ორი თვის შემდეგ, როგორც იქნა, ჩვენ პირველი არგუმენტი მოისმინეთ და ეს არგუმენტი იყო იმიტომ. აი ასეთი არასერიოზული დამოკიდებულება აქვთ ამ ადამიანებს, არა მხოლოდ ამ კანონის მიმართ, არამედ კონსტიტუციის მიმართ, სახელმწიფოს მიმართ, ჩვენი ქვეყნის მიმართ. ამიტომ არიან ეს ადამიანები უსამშობლოებიც და ამ ქვეყნის ღალატში ჩამდგარი პერსონებიც. რა თქმა უნდა, ეს კანონი იქნება მიღებული, ვეტო იქნება დაძლეული, ვინაიდან ის ჭირდება ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის გამტკიცებას. ჩვენ დავინახეთ ის ძალები, ვინც დღეს ჩვენ ქვეყანას ებრძვის, მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს ვიღებთ, ისინი საქართველოს განიხილავენ, როგორც მაშველ გოლს საომარი კონფლიქტების. იმდენად უსუსური იყო პრეზიდენტის ვეტოსთან დაკავშირებული საკითხები, რომ აი შემეცოდა პირდაპირ რომ გითხრათ წარმომადგენელი პრეზიდენტის, რომელმაც ფაქტობრივად ერთ მუხზეც ვერ გააკეთა რაღაცა მინიშნებაც კი. საზოგადოებამ დაინახა, რომ ვისთან გვაქვს საქმე, რასთან გვაქვს საქმე, როგორ სასახად არაფრისგან ამ კანონპროექტს რატომღაც გონიათ, რომ ეს ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგოა. არავითარ შემთხვევაში იქნება ვეტო დაძლეული და ფიქრობ, რომ ეს აუცილებლად საჭიროა ჩვენი ქვეყნისთვის. მოლაპარაკებების სივრცე, რა თქმა უნდა, არსებობდა იმ შემთხვევაში, თუ პრინციპულად არ შეეწინააღმდეგებოდა, რა თქმა უნდა, კანონის შინაარს. თუმცა ეს სივრცე სალომე ზურაბიშვილმა ყისიერად ჩაკეტა. ვეტო იქნება დაძლეული გამომდინარე იქიდან, რომ ეს ჭირდება ქვეყანას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კანონს ქვია უცხოური გამჭვირვალობის კანონი, მაგრამ ისტორიაში შევა როგორც ეროვნული და სუვერენული ინტერესების დაცვის შესახებ კანონი, იმიტომ რომ სათავე დაუდო ამ კანონმა საქართველოში სუვერენიტეტის შენარჩუნებას და ეს დაინახა მთელმა მსოფლიო.
Salome Zurabishvilma, საქართველოს პარლამენტში ვეტო მოტივირებული შენიშვნების გარეშე გამოაგზავნა, ეს კი ქართული ოცნებისთვის სახელისუფლებო გუნდისთვის ადასტურებს იმას, რომ კანონში სამართლებრივი ხარვეზები უბრალოდ არ არსებობს. ვეტოს დაძლევის პროცედურები საკანონმდებლო ორგანოში დღის მეორე ნახევარში დაიწყება, მანამდე კი სესია პოლიტიკური განცხადებებით გაიხსნება, სადაც ასევე მთავარი თემა გამჭვირვალობის კანონი იქნება.